აა მოდიან, მოდით. საჭმელი მიდა. ხათობ, ესეთ ჭკვიანები არიან? ვინ გააკეთა ეს მოდი? მაინც იყოს. მოდით. კეთილგოს თქვენ მობრძანება კოშმარის მე 4 ეპიზოდში. აა და ხო, ესეთი ლამაზი თოვლით დაგხვდით. ძალიან კარგად გამოიყურება ეს ძალიან ლამაზი. და 7 და წყნარი, რაც ზოგადად არ ხდება ხოლმე ამ მოტბექში. წინა ეპიზოდში ძალიან პატარა აპდეიტი ჰქონდა, ვიშოვე ალმასის რაღაცები და ამასთანავე ობსიდიანი, რომელთაც ესე იგი დღევანდელ დღეს ერთადად ვიმუშავებთ ნეზერში. და ვიშოვე იმას რა ქვია, ბლეიზებს, რომ გადავიდეთ მე ენდში და მოვიგო ეს თამაში. ესე იგი ხეები ამოვიდა, რაც დაურგე, რაც კარგი არის ნამდვილად. What the fuck? რა იყო ეგ? ა მე მგონი ძილის როა ხალხო. კა ესეც ესე იგი რამდენიმე ცდის მერ დავიძინე. ძალიან რთულია ხოლმე ეს დაძინება ამ თამაში, არ ვიცი რატომ. ის ხმა იყო, რამე მოდის შემსკენ? მედია სახეს არ გამოძვს რაღაც. ო, ხვევით რაღაც ხედავ. ოკეი, და ეს მოჩვენებები რომლებიც დაფრინავენ და საკმაოდ ბერდამერს აკეთებენ. ჩემი სახლი ძალიან მაგარია ალბათ, თუ ძალიან მოგწონთ, ესე დარჩება დიდი ალბათობით. ოკეი, იქ რაღაც მოხდა. რამდენი ვიზარი დაასპაუნა დღევანდელ დღეს? თამაში მაგრამ უბედურება არის. პარაზიტიც მომიზევს ალბათ მალე დავინახო აქ სადმე. ალბათ ესე იგი ისა ნეზერს გავაკეთებ აი ამ ფაზე, მაგრამ ისე გავაკეთებ რომ შემოფარგლო ან რაღაც ეგეთი, რომ რაღაცები არ გამოვიდნენ მაკედა. არა, მე ისე შევავსოთ ჩემი ალმას რაღაცები და ხო, გავიკეთოთ ესეთი ლაპატკა. There we go. ეხა ესე იგი რა გავაკეთოთ ჩვენ? საჭმელი მაგ კიდე? კი, ესენი ავიღოთ, მაინც მზად გქონდეს. კაი, ხო, ანუ არ ვიცი რა, ძირითადად ალბათ არ ვიმუშავებ დიზაინზე და ასე შემდეგ. ვეცდები მოთფაკი დავასრულო. სამაოდ გავაკეთო ახალი მოთფაკის სერიები. მინდა რომ ესე იგი მეტი დასრულებული ისინი რა ქვია, სერიები შემოგთავაზოთ წლევანდელ წელს. ხო და რავი, თუ გაქვთ რაიმე შემოთავაზება, რომელი მოთფაკი გინათ რომ დავხურო, შეგიძლიათ მითხრათ კომენტარებში. კაი, პრინციპში ძალიან ბევრი ოფსიდიანი მაქვს, ამიტომ ოკეი, don't care. გავუშვათ ფლინტი. ო. ჰელო? აუ, ცეგრაიო. კაი, ეს ასე ჩვენ ნეზერი. ვაუ, ზემედან შევედი. რა ხდება? ა, უი, ოკეი, გასაგები. ა, ის მოდია ჩაგდებული, რომ შეგიძლია სამყაროს დაანახვა შეგნიდი. ა, ოკეი, ეგ ძალიან მაგარია. ლიან ნეზერში ბნელა? მეღადავები? დენ ეს დაბნელ აღარ მითამაში. ბადაო ხო? ნახტებ ეს სიგნალი. შენ რა ხარ? ესტო მაი ამოთვაკის დახურვის ცდელობა. ეს რა არის? ზევით რა? იარაღი? კაი, მოდი ესე იგი ახლა ჩვენ ის ვქნათ, რა ქვია, კოორდინატები დავწეროთ, რომ დავწეროთ ესე იგი რომ ვიცოდე რომ რამე თუ მოკლები. უგასრავად რაო? რაინა ზამაპარაგება. კაი, მოდი ვეცადოთ რომ ვითომ ეგ ანუ ვეცადოთ რომ დავივიწყოთ რაც მოხდა. აა, კაი, აქეთან ერთ ჩავალ ქვე. ზუსტად ჩემს ქვეშ არის რაღაც, მე მგონი. მოდი აქედან წავა. მოკლედ ეს სიტუაციაში ბევრი საფიქრალი არ გაქვს ადამიანს ნამდვილად. აა, ხო და გადავწვიდე რომ რაც არის ფუნქცია გავაკეთო. დავკრაფტე, რა ქვია, ნავი აქ როგორ გავიდე, მაგრამ ო ეს ნავი დავკრაფტე და ახლა როგორმე ვეცდები ქოვით ჩავფრინდე. დია უსაფრთხო ხოდ რამე არის? უბრალოდ ფიგმენები არიან. აპა, წამოვიდე. აი თქვენი იყოს. თქვენი იყოს ეგ ნავი. უბრალოდ წინ ვერ ხედავ, აი ძალიან რთული არის რამე ნავიგაცია ამ ადგილას. ასეთ სიგნალის გამო. ხოლმე ვეცადოთ რომ ვიპოვო ბასტიონი, ვიშოვო ბლეიზი და დავხურო თამაში. იმედი მაქვს. ო, გამარჯობა, შენ მამა იყო? არ იყავით ორივე. ეს რა, მოთმით. არ ვიცი რას მიზამს, თუ შევჭამ, მეტად არ მინდა. ო, გამარჯობა. შენ არ მესწრი რაც საჭიროა იმას? აა, იქნებ ბაკეტი იყოს. ბა. მოდი. აბა თუ გავარტამ. ო, რა ცოტა დააგდა. What? რა? ესენი ატომ მიტევენ? What? მიღადავები? არ შემოუტევიათ ამათ საერთოდ ფელიქსა? მით უმეტეს 1:12 ორში. One eternity later. Yes, როგორც იქნა. აი შენ მო ა? მოიცა ესაა ჩემი ზომ? ვაი მე. გადი. კიდე გასინა ჯახი წამოვიღე, რა არის ეს? ბლეიზი მომცა? მოიცა თუ ბლეიზი ძლავია ნეგენი, სუ ამჭirdება იმ ბასტიონის პოვნა. აი, ეგ ბევრს ნიშნავს, ვაიმე, ჩემი ისინი. გარი გადავრჩი, გადაო? ეგ ძალიან კარგი ინფორმაცია. ანუ ესე იგი, აი, დამშვი და არ მინდა შეთავაზო, გამანები თავი. სუ არ მინდა ამ თამაში ბრძოლა.
ვაიმე, ეგ საშენელობა იყო. ხარით უნდა მოსულიყავით. მოკლედ გამოდის რომ პატარა დეგრადიული ტიპები უნდა ვიპოვო, ის რო არის რაღაც ამის შველებით რაღაც ეგეთი. Да, сора, ანუ შემიძლია ისე ხუროთ ამას. რა თქმა უნდა, ესე იგი ის მინდა, რა ქვია, ენდერ თვალები და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც. ახლა კიდე რა ვინადი რომ ყვითელ ტიპებზე. О, მაგა. აა, ეგ არის. კაი, ნუ პრინციპში შემთხვევით ვიპავე, მაგრამ აუ აქ რა გადაღადაო, აღარ მინდა მე მგონი აქ გადასვლა. კაი, როგორ მე უნდა მივიდეთ ახლა იქ? თულია ხალხო აქ, აქ მოძრაობა ძალიან. ხო, ო, კაი. ვიცანელა. აი, წაღან, ერთ დარტყმაში ვდებოდნე ხო? აი, არ ვიცი, ეს ცოტა ძლიერ ტიპი არის, თქვილად. ცი. წამ გადამაგდებს. ვიცა? დინა ბძოა თუ არა ვერ გავიგე ვარიანტები. ცი. მიდი. იგა, აი, აუ რა ცუდი არის ისე რომ თორჩებიც არული მიწეს საშენად, მაგრამ აი რომელიმე გავახცევთ. ეგა, ბასტიონ ნამდეც მივედი. ძალიან უცნაურად გამიყურება ეს ბასტიონი. გაჩნდა ბაიყო. ასე არ ვარ, მაგრამ გამიჭედა. არა, არა, არა. რაც ცუდროს გაჭედა. პრინციპში ნაჯახჯობია ამ მომენტში, იმიტომ რომ ესე შემილია. ეგა, აი, ავედით ზევით. ხო, ეხა რაღაც არ ჩამომიხდეს. მანდრა გინდა, ხადაო? რამე არ მინდა რამე გაჩდეს ამას. აა, ჩემ ზევით ხდება რაღაცეები. ეგ არის, კაი, აქამდე მივედი, ეხლა რაღაცას ვიზამთ. კაი, მე მგონი ჩემ თავზე არის უბრალოდ ბლეი სპაუნერი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბლეიზი მაისმის. რაც ძალიან კარგია ჩემთვის. კი, ეგა, მე მგონი მაგის არ შემეტი უნდა. ვიფერი, ჰელო. როგორ ჩანს, სულელები არიან, ვაიმე. ეი, easy XP. კაი, რა ხდება აქ? არა, სპაუნერი? მომეციე. დასო ის არის, რომ ანუ აქ ისიც კი არის, რა ქვია. ფიფერებიც კი არიან. მოდი აქ ძმა. მეგარი. შემდეგი ეს იქნება. ასე არ ვარ, რატო არ წამოვიღე ფარი, იმიტომ რომ ძალიან გამომადგებოდა ფიფერებს წინააღმდე. აა, ყოფილი სპაუნერი. ანუ კი, გამომადგებოდა რა თქმა უნდა სპაუნერი, სპაუნერიღა და ფარი, მაგრამ სუ ჩირაღდანი მიჭრიავს მეორე ხელში, ამიტომ აზრი არც არა არანაირი. არა, იყო, ვერ შემოდი ხარ ძმა. არა, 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 რა სიძა. ხო, ყველა შემოკლა უნდა ამ მოთხოვნში, თუ რა უბედურება. ამიხსენეთ იმ კომენტარებში, რატო მიგყავენ ფიგმენები ზოგჯერ და ზოგჯერ არა. ვერ მე. ანუ ვიცი რომ ახალ მაინკრაფტში ფიგმენები ისე არიან დაპროგრამებული, რომ ოქროთ ვარ გაციო გერტყავენ, მაგრამ აქ არისო ეგეთი რაღაც გამოგონები და ვერ ხვდები რა, არის პრობლემა. აი ხალხო, ერთხელ მოვკვდი, მაგრამ არა უშოს, მაინც დავბრუნდი აქ, ძალიან ახლოს არის იმასთან, შემოსასვლთან, როცა შემოდიხარ ნეზაში. აი ალბათ ერთი ბლეიზიც და აქედან დავწერე, მეტი აღარ მინდა მართლა. არა, კაი, ბოდიში, ვაიმე, აღარ მინდა. თქვენი იყოს, თქვენი იყოს. წარწაგართმე. კაი, მოდი ესე იგი ცოტა დავიხილები და მე აქედან გავალ და დაუბრუნდები Underworlds რას სახიან. ვაიმე, ვაიმე, არა, არა, არ უკეთ, არ მოკავ ფეხვეწები. ფეხვეწები. დი, კაი, ერთი ბლეიზოდი ამან მოცა. საიდან ჩამოხდნენ? ფოტოები აქედან. გარადიყავით, საკმარისია. სასიამოვნო თქვენი გასწრება, ეხლა სახში დაბრუნების დრო არის. და ესეც ასე, მეგობრებო, აი ესე მარტივად შეგიძლიათ ახუროთ თამაში. მართლა კი არა, კიდე ენდერმენების თვალები გჭირდება ეხლა. რომელს არზე არ ვარ როგორ ვიშავი. ალბათ წესი და რეგით ვიშავდით იმითი, რა ქვია, ენდერმენები არ პიგმენებით, იმითი რომ გაუცლიდი რა ოქროს და მომცებდნენ აქეთ ენდერთვალს, მაგრამ 1.12 რა ხან არის, მაგას ვერ ვიზამ. არის ყმაში დამატებული ეგეთი რა. კაი, წეს 20 ბლეზი მეყოფა მაგისთვის. და ხო რა, ეგ არის რომ ფაქტობრივად ჩემი აზრით ყველაზე დიდი სისუსტე, ო, ჩაქრა ესენი ეგ ზუდია ნამდვილად. მოდი ავანტოთ ისე. ყველაზე დიდი სისუსტე ის არის ამ მოთხრობაში რომ ხო, შეგიძლია აღმართზე ეს დიდ რაღაცაზე აიშენო ბაზა და მერე რა ვიცი, და არაფერი არ გაწუხებს საერთოდ. კი, ქვევით სირთულეა ძალიან ბევრი, რომ გადაადგილდე და ასე შემდეგ, მაგრამ თუ ზევით აშენებ ბაზას ყველაფერი ბევრად მარტივი ხდება. რაც კარგია, რომ აღმოაჩინე და ძალიან მარტივად შემიძლია ხა განვითარება. რა ვიცი, სხვა საერთოდ ვერ ფიქრობ, დაუბრუნდები ხა სოფელში და იქნებ რომელიმე ვილეჯერს კონდეს კარგი ტრეიდი და მოგწეს ენდერთვალები. ამდე ეს რაღაც ხნათ. მოდი აქ. აი, ხა მოდიან, მოდით. დაჭმალი მიდა. ხათო, ესეთ ჭკვიანები არიან? ვინ გააკეთა ეს მოდი? მე ღადავები? ნახეთ როგორ ერკვევიან, როგორ შეუძლიათ რომ მიყვნენ სად მივიდნენ და სად არა. დაიწვით, ყველა დაიწვით. ემ, კაი, ოკეი, აღარ მინდა. ოკეი, ძა მარტივად ვიშავე ეს ხორცები. ო, კიდე გინდა? არ არის პრობლემა, მოდი. ო, ქუდი გამიწვია. ოკეი, ძლიერები ხართ. მაგას გეტყვით. სალამი ხალხო, ტრეიდი არ გაქვთ რამე საინტერესო რაც გამომადგება?
Okay, okay. Da tsani damshvidit, mains unda dasuliqavi akedan, tore gamdeba. Okay. Imedia miwaqtsa ekhla sakhamde da zat ar shemakhramuneben. Saideras ekneba es gada adgilabats albat. Darjirjobit ver miwal makamde. Okay. Ise ertkhom minda rotsa dokovit shebrzoleba. Da ar minda tsin tsina imivit imesavit poxtes tsina samqarosavit, magra mains. Kai, darchebi modi da mainteresebs ra anu ra moxteba ra, imtoro zevit zedmedad martivia da ar unda iqos albat eseti martivi. An unda iqos uprot imdenad gamamartiva sakme zevit tskhoreba, mro ara vits. Amastano esegi torchebi rom ak eseni romlebits archakrebian, ese davdeb garshemo. Mains iqos da aseve ro rame ak moqdebi problema ar ari, radgan ხო, ზევით სპაუნდება. ოკეი, ვიბზოლთ. დაე. აბეთ. რა გემრიელი. აი, მის სუნი არა, კი, ობობის ხორცის. ოპა, დაიწყო. მოიგება. ო, ჩემს გაწყდა. სალამი. ო, TNT? იდეალური, იგი. ხოსი ხოს. ოჩა. ძალიან კარგი ის რა, სტრატეგია. ო, არა. ის რა არის? არა, არა, ორი წამი ეგეთებს არ ვართ, ეგეთებს არ ვართ. ოკეი, ეს გამოვიდა არც აიდან. ის მოკვდა. ო, არა. ვანშოტები არ არის ამ კიდე. ვანშოტი არ როცა ორი წამი ძალიან ბევრი ისაა. აი, აღარ მინდა ზევით აყოჯობი. სანამ მოკვდი, აღარჯობა. ნეჯობი ყოფერ ეგზეა. ის როგორ დამხვდა? აღარჯობა როგორ ძინავს? კაი, ნუ პრინციპში შეგიძლია გადარჩენა ცოტა უკეთესი ტრანსმეც რო კონდეს, მაგრამ ო, მე მირჩენია რომ ეს უსაფრთხო ადგილას ვიყო. კაი, არ ვიცი, ალბათ დღევანდელ დღეს აქ მორჩები ეპიზოდს, საკმაოდ კაი პროგრესი იყო, სულ რაღაც ერთი დეტა შეიძლება შემდეგ ეპიზოდი ბოლო იყოს პრინციპში. რადგან ვიშოვე ისევ ესე რატო არა? შემდეგ ეპიზოდისთვის ალბათ რკინსაც მას შევიცვლი, ზუსტად არქს გავიკეთებ, არ ვინალ მასთანს დავხურო, არა აუცილებელი. ვიშოვით ენდერმენის თვალებს და თუ რამე კარგი იდეები გაქვთ შემოთავაზეთ კომენტარებში და მარტივად რო დავხურო, თქვენით რა ხდება. არც ბოლოში რა ხდება, შეიძლება იქაც ძალიან გართულებულია ყველაფერი, ამიტომ ძალიან ფრთხილად ვნავიყოთ, კიდევ ვიღაც ის ხედა ვიქეთ. თუ ეს იგი საბოლოო ეპიზოდი რომ გადავიღავთ, უცებ დამიტოვეთ ლაიქი. ამიწერა ხი აქტიურად ზარი ავიდეთ ასოციაციას გამწერზე. ავიდეთ 999 ლაიქზე და გადავიღებ შემდეგ ეპიზოდს, უბრალოდ ბოლოს. დაახლო ისეთი რომ თქვენ დაერეს მეტი კონტენტი ჩემზე, თქვენ რომ გემსებს გიზო წარმატებას და ბა.